მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ შაკიკი. ვისაუბრებთ ზოგადად შაკიკის შესახებ, რა ნიშნავს, რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, მკურნალობის პროცესი, ასევე პრევენციის გზებზეც რა შეიძლება მოვიმოქმედოთ. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს კლინიკა მეთჰორმონის მიერ მოწვეული ექიმი ნევროპათოლოგი ანი ჩიქობავა. მოგესალმებით ქალბატონო ანი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თავდაპირველად ქალბატონო ანი, რომ ავხსნათ, აი ზოგადად რა არის შაკიკი და რამდენად გავრცელებული არის ეს პრობლემა, მომართვიანობა რამდენად ხშირია თქვენთან? Ну шакики ეს არის ინტენსიური ტიპის თავის ტკივილი, რომელიც აწუხებს პაციენტს, შეიძლება გრძელდებოდეს რამოდენიმე დღე. ეს არის პერიოდული, შეიძლება თვეში ერთხელ, თვეში ორჯერ, თვეში რამოდენიმეჯერაც იყოს და მომართვიანობით ითვლება, რომ ნევროპათოლოგთან თავის ტკივილებით მოსული პაციენტთა 80% ეს არის შაკიკის მერი თავის ტკივილი. გამომწვევი მიზეზი რაღაც ძალიან აქტიური არის მომართვიანობა აღნიშნეთ თქვენს, აი მიზეზად რა არის, თუ არის ასე დასახელებული, აითვლება თვითონ პათოგენეზურად? ეს არის თავის ტვინში გარკვეულ სტრუქტურებში აღმოცენებული აქტივობის, ელექტრული აქტივობის ფორმირება, რომელიც აი როგორც ეპილეფსიის დროს პერიოდულად აღმოცენდება, არ ვიცით რატომ და რა მიზეზებით, და პერიოდულად ქრება. ახლა პათოგენეზი ძალიან ბევრი რამ განაპირობებს, მაგრამ კონკრეტულად მაინც ჯერ არ არის დადგენილი მისი გამომწვევი მიზეზები. ვთვლით, რომ შეიძლება იყოს გენეტიკური, მაგრამ გენეტიკური დატვირთვის გარეშე ხდება ძალიან ბევრ პაციენტთან. გასაგებია. პირველი ნიშნები, აი სიმპტომები, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რაც შეიძლება თქვა ჩავთვალოთ შაკიკის? თქვენ აღნიშნეთ, რომ აი თავის ტკივილით მომართვიანობა და ანუ ეს ყველა თავის ტკივილი სავარაუდოდ ალბათ არ იქნება, რა თქმა უნდა, შაკიკი და ნიშანი, რაზეც უფრო უნდა გაამახვილოს პირმა, ასე ვთქვათ, ყურადღება და უკვე უნდა მიმართოს თუნდაც ნევროპათოლოგს. Ну, თავის ტკივილით, რა თქმა უნდა, ყველა შემთხვევაში პირველ რიგში ნევროპათოლოგთან მივდივართ, მაგრამ რო არ შეგვე შინდეს და არ ვიფიქროთ რაიმე მძიმე დაავადებები, როგორც ანევრიზმა, როგორც ამ მიმოქცევის მოშლა და სიმსივნე, შაკიკს ახასიათებს ის, რომ მას წინ ყოველთვის უსწრებს რაღაც გარკვეული სიმპტომატიკა, ან ყნოსვის შეცვლა, აი რაღაცა სხვა სუნი გვცემს, ან მხედველობითი აურა. აი იყვნენ პაციენტები, რომელთაც თავდაპირველად შეეშინდათ იმის გამო, რომ მხედველობითი აურა ეს იყო მოციმციმე დიდი ბურთი, რომელიც ოთახში დადიოდა და შფოთვა გამოიწვია პაციენტში, იმიტომ რომ იფიქრა, რომ აქ გალუცინაციასთან ჰქონდა საკითხი საქმე. ასევე შეიძლება იყოს ესეთი, რომ მხედველობის ველი ისე იცვლება, თითქოს წყალქვეშ რო ჩავდივართ და ბუნდოვანი ხდება. ესე შეიძლება გარკვეული ხაზები ახლდეს, შეიძლება გარკვეული ნაწილი დავინახოთ, ან ვერ დავინახოთ, საგნის ან გაქრეს საგანის რაღაცა ნაწილი. ეს მხედველობითი აურა ყველაზე ხშირად ახასიათებს შაკიკს. ამის მერე იწყება უკვე ძლიერი თავის ტკივილი, რომელსაც შეიძლება ახდეს გულისრევა, ღებინების შეგრძნება და ძირითადად კლინიკურად ესეთ პაციენტებს ურჩევნიათ აი მყუდრო ჩაბნელებულ ოთახში, იმიტომ რომ აქტიური მზის სხივი აღიზიანებს და ამწვავებს შაკიკს, ასევე ხმაურიც ამწვავებს ამ მდგომარეობას და ურჩევნიათ უფრო მყუდროდ დაჯნენ და დაბნელებულ ოთახში იყვნენ. შეიძლება გაგრძელდეს 3-4 საათი, შეიძლება 3-4 საათი ძლიერ ინტენსიობის იყოს და მერე შემცირდეს, მაგრამ 3 დღეც გადაბმულად იყოს შაკიკის თავის ტკივილი. ეს რამ პერიოდი აქვს თქვა, თან დღის პირველი ნახევარი, მეორე ნახევარი, საღამოა, თუ რა აქვს მნიშვნელობა ამას ამ შემთხვევაში? არის პაციენტები, რომელიც დილას გაღვიძებისთანავე თავის ტკივილით იღვიძებენ, ან არის პაციენტები, რომელთაც თუ გააღვიძებთ, ანუ თუ არ დაასრულა ძილის ფაზა, მაშინ ეწყებათ ამ შაკიკის შეტევა. არის პერიოდები, ეს ძირითადად ქალებში პრემენსტრუალურ პერიოდებში მწავდება უფრო. არის პერიოდი, როდესაც უფრო დასუსტებული
პაციენტი, როდესაც გადატანილი აქვს გრიპოზული ინფექცია, როდესაც აი გარკვეულ დიეტებზე არიან, ასეთ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ გახშირდეს შაკიკის თავის ტკივილი. კი ბატონო, შაკიკის ტიპებზე რომ ვისაუბროთ, ანუ არსებობს თუ არა რამდენი ტიპი არსებობს და შაკიკთან დაკავშირებით უფრო ჩაშლილად. პრინციპში ძირითადად ერთიანი თავის ტკივილია, მაგრამ ყველა პაციენტს თავისი განსაკუთრებული რაღაცა ჩივილი აქვს ამ შაკიკთან დაკავშირებით. ყველაზე ხშირი, როგორც მოგახსენებთ, ხედველობითი აურა, მაგრამ არსებობს შაკიკები, რომელსაც ტკივილის გარეშეც მიდის და მხოლოდ თავბრუსხვევა არის წამყვანი პაციენტის კლინიკურ ჩივილებში, რაც არ უნდა გაგიკვირდეთ. Ну, шакикис клиника არის ძირითადად სიხშირე, რა სიხშირით არის, ეს არის განსხვავება ხშირად პაციენტ. თუ არის 6 თვეში ერთხელ ან წელიწადში ორჯერ, რა თქმა უნდა, ასეთ შაკიკი ხშირი არ არის და მას კონკრეტულად მხოლოდ კივილის მოხსნისთვის ჩავერევით. მაგრამ თუ არის უკვე თვეში 10ჯერ, 15ჯერ, 20ჯერ, ხო, ასეთ შემთხვევაში ამდენი ასეთი ხანგრძლივობით კივილის მომხსნელი პრეპარატი პარატების მიღება უკვე სახიფათოა და ამიტომ უკვე ვერევით და ვიწყებთ სხვანაირ მკურნალობას. ფასეკებია. აი თქვენ თქვით თავის ტკივილს ახსენეთ და როდის უნდა მიმართოთ ექიმს? შეიძლება არ ვახცევთ ხოლმე ყურადღებას თავის ტკივილს და ან თქვათ ერთი დღე აქტივდება, თორე დღე აქტივდება, წამალის დანევე მიიღებენ გამაყუჩებას და არ ვახცევთ. აი როდის უნდა მივაქციოთ უფრო მეტად ყურადღება და როდის უნდა მიმართოთ ექიმს? აი უშუალოდ. რა თქმა უნდა, როდესაც ძლიერი ინტენსიობის არის თავის ტკივილი, ასეთ შემთხვევაში ჯობია ექიმს მიმართოთ და ექიმა გადაწყვიტოს ეს შაკიკია თუ რაიმე სხვა უფრო საშიში მდგომარეობა ორგანიზმის, იმიტომ რომ პაციენტს უფლება აქვს კონდეს ორივე დაავადება, კონდეს შაკიკიც და განუვითარდეს რაღაც სიზარღოვანი პათოლოგიაც. ამიტომ ეს ჯობია ექიმა გადაწყვიტოს და ძლიერი ტკივილი თუ კი იქნა, რა თქმა უნდა, ჯობია მიმართოთ. სხვა შემთხვევაში შაკიკი თვითონ არ არის დაავადება, რომელიც მნიშვნელოვნად სიცოცხლისთვის საშიშია, ასე ვთქვათ, რაღაცას მნიშვნელოვანს, თუმცა პატარ-პატარა შემიურუბნებს გვაძლებს თავის ტვინში, მაგრამ ისეც ძალიან მნიშვნელოვან შემაშფოთებელს არა. ყველაზე უფრო მეტად ეს რაც არის ცხოვრების ხარისხს აუარესებს და ის დღეები, როდესაც ჩაკიკის შეტევა აქვს პაციენტს, ის მისთვის აბსოლუტურად ამოვარდნილია. და ამიტომაც არის საჭირო მკურნალობა და ჩარევა, რომ ეს დღეები რაც შეიძლება ნაკლები იყოს. გასაგები, რა შეეხება დიაგნოსტიკას, აი როგორ ხდება დიაგნოსტიკა უკვე თქვენთან მომართველების შემდეგ? Ну, კლინიკური სურათი იმდენად დამახასიათებელი აქვს შაკიკს, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში აღარ გჭირდება დამატებითი ჩარევები. მაგრამ თუ კი არის ძლიერი თავის ტკივილი, რომელიც ინტენსიობაც მატულობს, ასეთ შემთხვევაში ინსტრუმენტალური გამოკვლევებიც მიდის, იქ შეიძლება მაგნიტურეზონანსული ტომოგრაფიაც დამჭირდეს, იქ შეიძლება დამჭირდეს ელექტროენცეფალოგრამაც, შეიძლება დამჭირდეს დოპლეროგრაფიული გამოკვლევა, ანუ ამას უკვე ექიმი წვითავს კლინიკური სურათის მიხედვით. და მკურნალობა ალბათ ყველასთვის მნიშვნელოვანია. როგორ ხდება მკურნალობა, თქვათ, რა ინიშნება, რა ინტენსივობით, ან თუნდა ჩეჩერება და თვით მკურნალობას ხშირად მიმართავენ ხოლმე სხვადასხვა გზებით თვითონ აი ადამიანები და ამასთან დაკავშირებითაც რომ გითხრათ რამდენად მნიშვნელოვანია. Ну, თვითონ მკურნალობა ძირითადად მაინც არასტეროიდული ანტიანთებითი პრეპარატებით მიდის, ასე ვთქვათ, გამაყუჩებლებით, რომელთაც თავიანთი გვერდითი მოქმედებაც აქვს და თვითონაც მოქმედებენ სისხლის ფორმულაზე. ძირითადად თუ კი არის ერთეული, არის აი თვეში ერთხელ ან ორ თვეში ერთხელ, ექვს თვეში ერთხელ, ასეთ შემთხვევაში არის გარკვეული ჯგუფი წამლების ტრიპტანებს ვეძახით ჩვენ, ეს სუმატრიპტანი, ნარატრიპტანი, რიზატრიპტანი, რომელიც კონკრეტულად როგორც კი შეატყობს პაციენტი, რომ დაეწყოს მხედველობითი აურა, ნაშინათვე იღებს ამ პრეპარატს. შეიძლება დღეში მაქსიმუმ 4 ჯერ ამ პრეპარატის მიღება.
მაგრამ თუ კი უკვე განვითარდა ძლიერი ტკივილი და უკვე მაშინ აზრი აღარ აქვს ასეთი პრეპარატის დალევას, ასეთ შემთხვევაში უმჯობესია უკვე არასტეროიდული ანტიანთებით პრეპარატები და შესაძლოა ყველაზე კარგად ყველაზე იაფიანი პრეპარატი ეს არის პარაცეტამოლი და იბუპროფენის კომბინაცია, რომელიც ყველაზე ეფექტურია ასეთ დროს, როცა უკვე ძლიერ განვითარებული. თუ არა და უნდა იყოს ოპიატები ის ჯგუფის რაღაცა ისეთი გამაყუჩებელი, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი ტკივილია არის დამახასიათებელი მისთვის. ეს უკვე ისინი პაციენტებმა დაიღებენ ამას, თქვათ ექიმის დანიშნულების და არა ასე თქვათ ჩვენთან რომ მოდის პაციენტი, თუ არის იშვიათი შემთხვევა, ეუბნები რომ აი ტკივილის დაწყებისთანავე იღებ ამას, მაგრამ თუ ვერ მოასწარი ტრიპტანის მიღება ტკივილის დაწყებისთანავე და უკვე განვითარდა, მაშინ ტრიპტანს აღარ ამატებ და მაშინ არასტეროიდული შეიძლება როგორც ინტრამუსკულარულად, ინტრავენურად, ისე პერორალურადაც დალიოს პაციენტმა. გასაგებია. და ალბათ ბევრ საინტერესოს ვიდეც ეს პრობლემა აწუხებს. იციან ალბათ კიდე მათაც არის თუ არა განკურნებადი საბოლოოდ დამარცხებადი შაკიკი, როგორ არის შაკიკთან ერთად ცხოვრება და კიდევ ერთი მინდა გკითხოთ, ანუ ამ ბოლო დროს ცოტა აქტიური გახდა ბოტოქსით, ასე ვთქვათ, თერაპია, მკურნალობის, ეს რამდენად ეფექტურია და რამდენად აჩერებს, რამდენი ხანი გრძელდება? მწვავე პროცესის კუპირება აღხსენია ხა როგორ ხდება, მაგრამ თუ კი ძალიან ხშირად არის და თვეში 10-15 ჯერ არის ეს ტკივილი და 10-15 ჯერ სჭირდება ამ გამაყუჩებლების მიღება, ამათ აქვთ საკმაოდ ბევრი გვერდითი მოვლენა, გვერდითი ეფექტი, რომელიც სისხლზე მოქმედებს. ასეთ შემთხვევაში უკვე ექიმი არჩევს ჩაერიოს სამკურნალოდ ძირითადად გამაყუჩებლად და ძირითადად ირჩევა ანტიდეპრესანტები, რომელთა ფონზეც ხდება ამ ტკივილის გაიშვიათება და რემისიაში გადაგყავს უკვე, რა თქმა უნდა, ეს დაავადება. ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ დამოუკიდებლად პაციენტს რაც შეუძლია, შეუძლია 6 თვეში ერთხელ მიიღოს მაგნიუმი და B6 ვიტამინის კომბინაცია, იმიტომ რომ ამ ორი ვიტამინის და მინერალის დეფიციტი ხშირ შემთხვევაში აპროვოცირებს უფრო მეტ აგზნებას. ასევე ურჩევთ პაციენტებს, რომ მიაქციოს ყურადღება, რომ არ იყოს ანემია, არ იყოს რკინის დეფიციტი, არ იყოს B12-ის დეფიციტი. ასევე ძალიან ხშირდება, თუ კი არის აუტოიმუნური თიროიდიტები, ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები. ასეთ შემთხვევაში ხშირდება, როდესაც გარკვეულ დიეტებზე არიან პაციენტები და ის აკვები, რომელიც თავის ტვინისთვის მნიშვნელოვანია, არ მიიღებენ. მაგრამ თუ კი მაინც ხშირია და ამასაც ვაფრთხილებთ, რომ თუ თვეში 10-15 შეტევა განვითარდა, მაშინ მოდიხართ და ვიწყებთ მკურნალობას. მკურნალობის აქ ძალიან დიდი ბევრი მეთოდია, მე ხშირად მითქვამს, რომ რამდენი ნევროპათოლოგიცაა, იმდენი მეთოდი არსებობს ჯაკიკის მკურნალობის. იმიტომ ეს არის დაწყებული ბეტა ბლოკერი, კალცი ბლოკერი, ბეჯგუფის ვიტამინები, მაგნიუმი, ანტიდეპრესანტი, ანტიკონვულსანტი, სიძაღოვანი პრეპარატები, ბევრი რამ, რომელსაც ირჩევს ექიმი. ძირითადად ყველაზე უფრო ხშირად მოწოდებული ანტიდეპრესანტების გამოყენება, რომელიც აი მაგზნების უბანის კუპირებას აკეთებს, რაც არის. ახლა მეთოდები კიდევ უფრო გაიზარდა და ახალი პრეპარატები შემოვიდა. კიბატონო ბოტოქსის ინექციებიც კეთდება საქართველოში. ბოტოქსით ხდება იმ ნერვული ბოჭკოების დაბლოკვა, რომელიც შემდგომ უკვე ტკივილს გვაძლევს, თორე თვითონ ნერვული ქსოვილი ისეთია, რომ შიგნით სურო დანაყოთ, ასე ვთქვათ, თავის ტვინი მაინც არ გვტკივა. მისი გარცებია ძირითადად მტკივნეული. ამიტომ ის ნერვები, რომელიც აინერვირებს სწორედ თავის ტვინის გარცებს, იმის, ასე ვთქვათ, დროებით ანესთეზია ხდება, ანუ აბლაცია ხდება, შეყავთ ბოტოქსი და აუქმებენ იმ ნერვულ დაბოლოებაში იმპულსის გატარებას. გარკვეული დროის შემდეგ აღდგება, ყველა ნერვი აღდგება და ისიც აღდგება და ათრე თუ გვიან ისევ გაატარებს ნერვულ იმპულსს. ამიტომ არის, რომ თუ ძალიან შემაწუხებელია, იმ შემთხვევაში კეთდება ეს ბოტოქსით ჩარევა და მისი ხანგრძლივობა პირველ ეტაპზე არის 6 თვე. Ну, შესაძლებელია 3-ჯერ ან 4-ჯერ გამეორდეს ესეთი ჩარევა, მაგრამ ძალიან ხშირად არა, იმიტომ რომ მე შეიძლება სხვა ნერვულ ბოჭკოებიც დავაზიანოთ.
Ну, არსებობს კიდევ ახალი მეთოდები, რომელიც ახლა ისრაელმა და ამერიკამ შეიმუშავა. ერთად ეს არის ნერვიო სახელწოდებით შემოვიდა აპარატი, საბედნიეროდ საქართველოში შემოვიდა ერთ-ერთი პირველი, რომელიც არის მცირე მაგნიტური იმპულსების, ელექტრული იმპულსების გამავრცელებელი ეკრობა მხარზე, რომ ცოდნო და ისე უფრო სწორად წაუმეღო უნდა. და არა მედიკამენტოზური მკურნალობა შაკიკის. ახლა არსებობს კიდევ არატრადიციული მეთოდები შაკიკის მკურნალობის, რომელიც შეიძლება პაციენტმა გამოიყენოს და იყო კიდევაც ადრე იყენებდნენ, მაგალითად ყოჩივარდას წვენის ჩაწვეთება ცხვირში. ყოჩივარდას წვენი არის ძალიან მწარე და როდესაც ჩავიწვეთებთ ცხვირში არის ძალიან ძლიერი, ტკივილს თვითონ გვაძლევს, მაგრამ ეს არის ხანმოკლე, ბევრად ხანმოკლე ვიდრე შაკიკის თავის ტკივილია და როდესაც უფრო ძლიერი ტკივილი აღმოცენდებოდა, ეს ხსნიდა უკვე შაკიკის აი მაგზნების უბანს. ეს იყო ძირითადი მეთოდი, რითაც მკურნალობდნენ ადრე შაკიკის თავის ტკივილს. ხა შაკიკს ასევე ამწოვებს ძალიან ხშირად ხანგრძლივად მონიტორთან ჯდომა, რომელიც ახლა უკვე 21 საუკუნისთვის სამუშაო ეტაპია და საერთოდ აქტიურია და ყოველდღიური ცხოვრების რიტმია. ამიტომ თუ კი შესაძლებელია, ინტენსივობა მაინც უნდა დაუქვეითოთ მონიტორს, რომ ესე ძიმეთ არ იმოქმედოს და როცა გვეწყება ტკივილი, შევწყვიტოთ მონიტორთან მუშაობა. და საინტერესო იყო ხა ისიც, რომ აქვთ პაციენტებს ესეთი შეხება, რომ აი გაუგონიათ, რომ ძველი ტრადიციული მედიცინაში გამოიყენებოდა შელოცვებიც. არაერთი შემთხვევა მას მსმენია კიდევ. მე პირადად არასდროს არ მქონია შეხება ესეთა, მაგრამ უთქვამს პაციენტს მოუყოლია, რომ ჰქონდა ესეთი შეხება და აი ამ შელოცვების შემდგომ მის რომელიღაცა ოჯახის წევრს გაუარა თავის ტკივილი. პრინციპში საწინააღმდეგო ამ მეთოდისა ექიმებს არ აქვთ, იმიტომ რომ მეთოდი, რომელიც არ ვნებს პაციენტს, ხო, ასეთ შემთხვევაში შეიძლება გამოყენებული იქნეს. და არა გვაქვს საწინააღმდეგო, თუმცა მისი დადასტურებული ეფექტურობაც ახლა ესე ნამდვილად არ ვიცით. გასაგებია. აი აპარატზე რომ ახსენეთ, რომელიც ეკრობა, დიახ, კი ბატონო, ანუ ამის შეძენა ეს აფთიაქებში შესაძლებელი ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს. კი, როგორ არა არის აფთიაქებში შესაძლებელი, თუ კი ეკითხავენ, ნერვიო სახელწოდებით არის შემოტანილი ეს ისრაელის წარმოების აპარატი, ძალიან საკმაოდ საინტერესო რჩევები მოგვაცით და ინფორმაცია კიდევ ერთხელ ამ აქტიურ, ასე ვთქვათ, აქტუალურ პრობლემასთან დაკავშირებით და ბოლოს მინდა გითხოთ შემაჯამებლად, ასე ვთქვათ, პრევენციის გზები თუ არსებობს, აი რა შეიძლება მოვიმოქმედოთ, რომ თავიდან და ანდას ხო ავიცილოთ თავიდან და რა რჩევებს და რეკომენდაციებს მიცენით კიდევ ერთხელ ჩვენს მენეჯერებს. Ну, ყველაზე უფრო პრევენცია ეს არის, რომ არ ვაპროვოცირებთ თავის ტკივილი. ვიცით ჩვენ, როდის პაციენტმა ყოველთვის იცით ის მაპროვოცირებელი ფაქტორი, რომელიც იწვევს მასში თავის ტკივილს, მაღალი ხმაური, მაღალი ინტენსივობის სინათლე. ხშირ შემთხვევაში გრიპოზული ინფექციები, მზეზე დიდხანს ყოფნა, მარილიანი საკვები. ხა პრევენციისთვის შეუძლია პერიოდულად, აი 6 თვეში ერთხელ, მან ჩაიტაროს მკურნალობა მაგნიუმისა და B-ვიტამინის კომბინაციით, სადღაც ერთი 20 დღის მანძილზე მაინც. ეს ექნება თუ არა შეტევა, არა აქვს მნიშვნელობა. არა აქვს მნიშვნელობა, თუ კი არის შაკიკი, ჯობია რომ 6 თვეში ერთხელ მაგნიუმი და B6 მიიღოს. სხვა შემთხვევაში თუ კი არის რაიმე დაავადება, რომელიც ანემიას იწვევს მის ორგანიზმში, ამას მიაქციოს ყურადღება, რომ არ წავიდეს რკინის და B12-ის დეფიციტი, ესეც ამწვავებს და აძლიერებს თავის ტკივილს. ასევე ძალიან ხშირი შემთხვევებია ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიებთან ერთად შაკიკი. თუ კი არ მოხდა დროულად კორექცია ჰორმონოთერაპიის, ანუ არის ან მოსამატებელი დოზა, ან დასაკლები დოზა და არ მიაქცია პაციენტმა ამას, ამანაც შეიძლება გამოიწვიოს, გაამწვავოს შაკიკის თავის ტკივილი. ამიტომ მაგაც უმჯობესია, რომ ყურადღებით იყოს ყველა იმ თავის დაავადებასთან, რომელიც მას პარალელურად აქვს. გასაგებია. მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო პასუხებისთვის, რჩევებისთვის, ნამდვილად
ერთ-ერთი ყველაზე აქტიური პრობლემა თქვენს აღნიშნეთ. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით გადაცემაში მომზადებისთვის და მონაწილეობისთვის. მე კი ჩვენს მენელს შევახცერებ, რომ ჩვენ დღეს საუბრობდით შაკიკის შესახებ, მის გამომწვევ მიზეზებზე, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, მკურნალობის გზები, ასევე პრევენციაზე. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ერთეში პასუხობდა კლინიკა მედჰორმონის მიერ მოწვეული ექიმი ნევროპათოლოგი ანი ჩიქობავა. კიდევ ერთხელ მადლობა დაგემშვიდობებით ნახვამდის. მე კი ჩვენს მენელს შევახცერებ, რომ მომდენო კვირას ახალი თემით, ახალ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით დროებით.